საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას ითხოვს თქვენგან აზმყო და რას მოითხოვს მომავალი. ანუ მხედველობაში მაქვს მე თქვენს მიდგომებთან. როგორ უნდა რა პოზიცია უნდა დაიკავოთ, რა პოზიცია უნდა გეკავოთ თქვენ აწყოში ეხლა აი მიმდინარე სიტუაციებთან დაკავშირებით, რაც ხდება თქვენს ცხოვრებაში და როგორ უნდა მოიქცეთ მომავალში იმ სიტუაციების გათვალისწინებით, რაც თქვენ გელოდებათ მომავალში. კარგად აღშეხოთ ასთან. ესე იგი, რას გირჩევთ ოშო ზენტარო ეხლა აწმყოში, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენი მიდგომები ჩაფიქრებულ სიტუაციებთან მიმართებაში და როგორ უნდა მოიქცეთ მომავალში იმ სიტუაციების გათვალისწინებით, რაც გელოდებათ თქვენ მომავალში. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ესე იგი, პირველი ვარიანტი თქვენ და ეხლანდელი სიტუაციები, მიმდინარე სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებით. ჩაიფიქრეთ სიტუაცია და აი იმ სიტუაციასთან მიმართებაში ეხლა ამჯერად, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენი პოზიცია, თქვენი მიდგომები როგორია და როგორ უნდა მოიქცეთ. თქვენი პოზიცია, თქვენი მიდგომა აღნიშნული სიტუაციის მიმართ როგორია? ვნახოთ. პირველი ვარიანტია. ვნახოთ, როგორია თქვენი მიდგომა აღნიშნული სიტუაციის მიმართ. ჩემო კარგო, რა დაძაბული ხართ. თქვენი პირადი საკითხები ამოვიდა, პირადი ცხოვრება ამოვიდა, თქვენს მიერ არჩეული პიროვნება, რომელთანაც არ გამოჩნდა, ასე ვთქვათ, ერთგული ურთიერთობა მისი მხრიდან, ის გაჩვენებთ თავს, რომ ვითომ თქვენი ერთგულია, თქვენი მოსიყვარულია, მაგრამ როიტყვენ აი სახელში გიყურებთ და პირდაპირ ნაცარს გაყრით თვალებში, იტყუება მაგისი თქმა მინდა. თქვენ შეიძლება ამას ხედავთ, შეიძლება არა, ხედავთ თქვენ ამას და გრძნობთ და როიტყვენ თქვენ თავს ყველანაირად ბოჭავთ, ყველანაირად იკავებთ, რომ მაინც გინდათ მასთან ურთიერთობა და შეიძლება ითქვას თვალს ხუჭავთ მის აი ამ საქციელზე. მაგრამ მინდა გითხრათ, ჩემო კარგო, რომ თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ გამარჯვებული. შეიძლება ითქვას, რომ აი სამყარო თქვენ გაჯილდოებთ იმ მოთმინებისთვის, რასაც თქვენ ითმენთ აი ამ ურთიერთობაში, ხო გესმით? აი თქვენ რომ აყალმაყალს ეხავდეთ და რომ ჩხუბობდეთ და აი შენ ესეთი ხარ და შენ ისეთ, შენ მოღალატე ხარ და შენ რომ ეს, თქვენ რომ ეს დაუწყოთ, თქვენ მიიღებდით სულ სხვა შედეგს, გესმით? უფრო დაიძაბებოდა თქვენ შორის ურთიერთობა, სამყაროსაც არ მოეწონებოდა ეს თქვენი საქციელი, ხო გესმით? მაგრამ თქვენ იმდენად დიცულოვნად იქცევით, იმდენად აი უტევებთ, შეიძლება ითქვას უტევებთ, აქედან გამომდინარე მე შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ სულიერების განვითარების ბევრად უფრო მაღალ დონეზე იმყოფებით, ვიდრე თქვენი პარტნიორია. და ეს გამოჩნდა კიდევაც, თქვენ შეიძლება ითქვას დასაჩუქრდებით სამაგიეროდ სამყაროდან, რაღაც აი კარგით იცით, შეიძლება სხვა გამოჩნდეს ვიღაც, ვისანაც იპოვით მართლა ნამდვილ ბედნიერებას. მოდით აბა ვკითხოთ ტაროს, მომავალი თქვენი, ეს ეხლანდელი შევეკითხეთ, ხო? ეხლა მომავალში ვნახოთ აბა, მომავალში როგორ უნდა მოიქცეთ. აბა ვნახოთ მომავალში, აი ამისი გაგრძელება. აბა ვნახოთ მომავლის სიტუაციები და თქვენი მიდგომები.
მომავალი სიტუაციასთან. Თქვენი დიცულობა პირდაპირ მაცვიფრებს, აი გაკვირვებული ვარ პირდაპირ, გაკვირვებული. თქვენ ისეთ მოქცევას, ისეთ აი ამ ადამიანის მხრიდან ისეთ მოქცევას იტანთ და გადაიტანეთ და თვალ დახუჭეთ და დიდ დათმობაზე წახვედით. დიდ დათმობაზე. Და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ტოვებთ ამ ურთიერთობას და ძალიან კარგი, მე პირადად გილოცავთ თქვენ, რომ თქვენ ეს ურთიერთობა უნდა დაამთავროთ. ძალიან წნარად და მშვიდად გადიხართ თქვენ ამ ურთიერთობიდან. და თქვენ ამის მერე გრძნობთ რაღაც სასწაულ სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს გესმით, რაი ფიქრობთ, რომ რა ეს რა ტვირთი მოვიშორეთ. თქვენ მერე იგრძნობთ რამდენად ვერაკ ადამიანთან ჰქონდათ ურთიერთობა. ამის მერე თქვენ გრძნობთ უკვე ენერგიის მოზღვევას, აი თავისუფლებით, ტკბებით, თავისუფლებით. აი ასე მიჩვენა მე ოშო ზენტარომ, აი რაღაც ძალიან ისე ეხლანდელი სიტუაცია და თქვენი მომავლის სიტუაცია და თქვენი მიდგომები. უფრო მეტი შეკითხვის დასმა და უფრო ვრცლად ტაროს გაშლა, ეს უკვე პერსონალურად მოხდება, თუ თქვენ რა თქმა უნდა გეკნებათ ამისი სურვილი. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტარო გიპასუხებთ. ასე რომ შემოკარგო, ეს პირველი ვარიანტი იყო ძალიან სრულყოფილი ადამიანის, ძალიან დამჯდარი შემდგარი პიროვნების საქციელი და აზროვნება და მიდგომა. მეორე ვარიანტი და ჩვენ ვშრელობთ, ესე იგი, თქვენს მიდგომებს არსებული სიტუაციების მიმართ, ეხლანდელი და მომავალი. რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ? რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ? რაღაც გარკვეული სიტუაციების მიმართ. ჩაფიქრებული თუნდაც, ჩაფიქრებული სიტუაციის მიმართ. ეხლა აწმყოში და მომავალში. გავნახოთ, ეს არის მეორე ვარიანტი. გავნახოთ, თქვენ დღეს ამ სიტუაციაში. თქვენ დღეს ამ სიტუაციაში. აჰა, სასწაულია. აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში, საქმე გვაქვს ძალიან როიტყვიან ბუნებრივად ბრძენ ადამიანთან, რომელიც კონფლიქტურ სიტუაციებს ამჯობინებს ძალიან მშვიდობიანად ურთიერთობის გადაწყვეტას, დალაგებას, ასე ვთქვათ, ურთიერთობის დალაგებას. მართალია თავიდან დინებას მიყვება, ცხოვრების დინებას და როიტყვან ხელი აქვს ჩაქნეული და რასაც თავაზობ ცხოვრება, იმას ღებულობს დიდი მოთმინებით. მაგრამ შემდეგ ნახეთ, ამ დიდი მოთმინებით ეს ადამიანი იძენს უზარმაზარ გამოცდილებას, უზარმაზარ, შეიძლება თქვას, აი ეს სამყაროს, აი ამ დაბრკოლებას, აი ამ ბარიერს ხუთიანზე აბარებს, ხუთიანზე, აი გამოცდას, სამყაროს გამოცდას და მის ცხოვრებაში იწყება დიდი ცვლილება, დიდი ცვლილებების დრო არის მის ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ახლა, თქვენ ტაროს რჩევა არ გჭირდებათ, შემოკარგო, თქვენ თვითონაც უნიკალურად იქცევით აი ამ სიტუაციაში. ახლა ვნახოთ, აბა მომავალში, ეხლანდელი დრო განვიხილეთ, ახლა მომავალში ვნახოთ, მომავალში რაღაც გარკვეული სიტუაციების მიმართ, აბა რა პოზიციას იკავებთ, რა პოზიციას იჭერთ და როგორ იქცევით თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. აბა ვნახოთ მომავალში. მომავალში შემოკარგო. მომავალში. თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი. თქვენ არ იქცევით იმპულსურად,
როგორც ბევრი სხვა ადამიანია, რომ აი რო იყვიან, გონება აქვთ, მაგრამ ვერ მართავენ თავიანთ ფიზიკურ სურვილებს. თქვენ არ მიეკუთვნებით ასეთი ადამიანების კატეგორიას. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აანალიზებს ყველაფერს, შეიძლება აკეთებდეთ, მაგრამ აანალიზებთ, გესმით, რომ იცით, რასაც აკეთებთ. თქვენი მომავალი შეიძლება ითქვას, რომ ეს არის გადაფასების პერიოდი, რომ აი ყველაფერს ალაგებთ თავთავის ადგილას. გადაფასების რა გაგიკეთებიათ, რამ შეგიშალათ ხელი, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, გესმით, ცოტა არ იყოს, ცოტა სევდა ერევა თქვენს განწყობას, მომავალში ვამბობ მე, მომავალში. ცოტა სევდიანია. რაღაცა ეს სევდა თითქოს იძულებულს ხდით, რომ იზოლაციაში მოექცეთ და უღრმავდებით საკუთარ თავს. გესმით? თითქოს ეს აუცილებელიც არის ზოგჯერ ადამიანისთვის საკუთარ თავში ჩაღრმავება. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელიც არის, რომ მოახდინოს გადაფასება და გაანალიზება თავისი საქციელი, საკუთარი თავის შეცნობის. ეს არის აუცილებელი ფაქტორი. აი ესეთი გამოვიდა ჩემო კარგო, ეხლანდელი სიტუაციები თქვენი, თქვენი ეხლანდელი სიტუაცია და მომავლის, ახლო მომავლის, შორ მომავლის არა, ახლო მომავლის სიტუაციები. თქვენ ხართ, თქვენ მიეკუთვნებით ადამიანების რიცხვს, რომლებიც ფიქრობენ, რომლებიც აზროვნებენ, რომლებიც უღრმავდებიან რაღაცა მოვლენებს, აანალიზებენ და სამყაროსთან დგანან ახლოს. ხო გესმით? აი ესეთი პიროვნება ხართ თქვენ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად იქნება. აი მინდა რომ აი ეს დასკრინოთ ჩემო კარგო. აი ეს არის ბედნიერების და სიკეთის მომტანი კარტი. და დაემუშაოს ამ არგანმა თქვენ ცხოვრებაში ესე ბედნიერად და კარგად. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. მესამე ვარიანტი. აბა ნახოთ მესამე ვარიანტი რას გვეტყვის. იშლება ოშო ძენ ტარო, ჩემი საყვარელი დასტა. ჩემი საყვარელი დასტა, ეს არის დასტა, რომელიც არის აი ჩემი. რატო ვამობ, იცით, ჩემი, აი ჩემთან ძალიან ახლოს არის. ეს არის მოლაპარაკე დასტა. მოლაპარაკე, რომელსაც აი ყოველთვის, იცით, როცა გიშლი, ხო? აი სხვადასხვა ინფორმაციები მოდის. თითოული არკანიდან. ეს არის სასწაული რამე. ხო, ეს ახლა ვშლით მესამე ვარიანტს. მესამე ვარიანტი. აბა ვნახოთ, რას კარნახობთ ტარო, ოშო ძენ ტარო. ეხლანდელ სიტუაციაში, როგორ უნდა მიუდგეთ ამ სიტუაციებს, როგორ უნდა შეხედოთ ამ სიტუაციებს და მომავალი. მომავალი სიტუაციები, რომლებიც გელოდებათ. აბა ვნახოთ. მესამე ვარიანტი. თქვენ და ეხლანდელი სიტუაცია. როგორ გახართ თქვენ ამ სიტუაციის მიმართ? და რა სიტუაცია ეს? ნახოთ აბა. აქ ჩანს ურთიერთობა, გრძნობები, დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული, თავდავიწყებული სიყვარული, რომელმაც შეიძლება ადამიანი გადაჭეხოს. აი პირდაპირ მნიშვნელობით არა, რა თქმა უნდა, ხო ხვდებით? აი რაღაცა დიდი შეცდომა ჩაადენინოს, რაღაცა დიდი სისულელე გააკეთებინოს. აი ისეთი გრძნობებთან გაქვთ საქმე. ეს არის მესამე ვარიანტი. და თქვენ არ ხართ ის ადამიანი, რომელიც უმტკივნეულოდ გამოვა აი ამ დიდი სიყვარულიდან. ეს არის დიდი სიყვარული დიდი მარცხით. ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან. თქვენი მიდგომა, რას გირჩევთ ტარო, რომ თქვენ ძალიან ბრძნულად, ძალიან დაგვირვებით იყავით ამ ურთიერთობაში, ხიბლში არ ჩავარდეთ, ზედმეტობა არ ჩაიდინოთ არაფერი, თორემ რაც უფრო ზედმეტს გააკეთებთ, რაც უფრო შეტოპავთ, მაგისი თქმა მინდა, რაც უფრო შეტოპავთ ამ გრძნობაში, უფრო მტკივნეული იქნება მისი დასასრული. ანუ რისი თქმა მინდა, გრძნობა, რომელსაც არ აქვს პერსპექტივა,
ის მთავრდება და არ მინდა რომ თქვენ ძალიან შეიჭრათ ამ გრძნობებში და ძალიან გეტკინოთ, ასე ვთქვათ. მოდით აბა შევეკითხოთ, პერსპექტივა მაინტერესებს, აბა თქვენი ამ დიდი სიყვარულის პერსპექტივა შევეკითხოთ, აბა ოშო ზენტაროს, რას გვეტყვის, აბა ვნახოთ. რას გვეტყვის? აქაც გამოჩნდა უზარმაზარი ენერგიები, რომელიც პირდაპირ აი თქვენგან იფრქვევა დიდ ენერგიებში და დიდი სიფრთხილეა საჭირო, რომ საკუთარმა ენერგიებმა ისევ თქვენ თვითონ არ დაგწვათ. მინდა კარგად გამიგოთ, ალეგორიულად ვსაუბრობ. ბრავთ ძალიან დიდ გრძნობებთან გაქვთ საქმე და საბოლოოდ თქვენ ჩანხართ ისევ მარტო როიტყვენ სამყაროსთან პირისპირ განმარტოვებული და თქვენ უღმავდებით უკვე დაწყნარებული, დამშვიდებული, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, აი ეს ბობოქარის სიყვარულის გრძნობები მთავრდება და თქვენ ხართ მარტო ჩემო და ფიქრობთ, რომ ეს რა გადაიტანეთ, რა გადაიარეთ. თან კმაყოფილი ხართ, მაგრამ თან გულდაწყვეტილი ხართ, რომ აი ამ ხელა სიყვარული ქონდათ და რა მერე არაფერი არ დაგშათ, მხოლოდ მოგონება. და თქვენ აქედან, აი ამ გრძნობებიდან თქვენ ღებულობთ მხოლოდ სიბრძნეს, დიდ გამოცდილებას, მეც სხვას არაფერს და დროის კარგვას. აბა ვნახოთ ახლა მომავალში თქვენი მიდგომა, აი ასეთია თქვენი დამოკიდებულება აი ამ სიტუაციაში, რომელიც არის დღეს და თქვენ ხართ ამ სიტუაციაში. ახლა ვნახოთ მომავალში. მომავალზე აბა რას გეუბნებათ ტარო, მომავლის სიტუაციები და თქვენ აბა ვნახოთ როგორ ხართ. მომავლის სიტუაციები, ჩემო კარგო, თქვენ კიდე ვერ გამოდიხართ აი ამ გრძნობებიდან და ხართ დეპრესიაში, მინდა გაჩვენოთ, აი ესეთი დეპრესია გაქვთ. დეპრესიაში ხართ, ნუ ეს ბუნებრივია. იმედია თქვენ ამას დაძლევთ ყველაფერ ძალიან კარგად და შეძლებთ კიდევაც ამის დაძლევას შეძლებთ ჩვენივრად კარგად. და ამის შემდეგ ყველაფერს თითქოს იწყებთ ისევ თავიდან. მაგრამ იმის მაგევრად, რომ თქვენ აი ამ გრძნობების, ამ სიყვარულის მარცხის შემდეგ იმის მაგევრად, რომ ისწავლოთ რაღაცა, შეიძინოთ ჭკუა, შეიძინოთ გამოცდილება თქვენს, ისევე როგორც წინა თქვენ მორბედი, წინა ვარიანტში, ვერ აბარებთ ამ გაკვეთილს და ისევ შეცდომაზე უშვებთ. თქვენ ცხოვრებაში ხვდებათ ადამიანი, რომლისთვისაც არაფერი არ არის ეს ქალთან ეს ურთიერთობა, მისთვის მხოლოდ ეს არის ერთ-ერთი თავგადასავალი, ცხოვრებისეული თავგადასავალი. მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაშიც დიდი სიყვარულის წინაშე, უფრო სწორად დიდი ცდუნების წინაშე, ისევ თქვენი გრძნობები იწევა წინა პლანზე. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. თქვენს გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, უფრო მეტი გავიგოთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით მომწერეთ, დამირეკეთ და ჩავნიშნოთ პერსონალურად ტაროს გაშლა, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. შეკითხვების რაოდენობა რამდენიც გნებავთ. ასე დაამგვარად ჩვენი ტაროს გაშლა მივიდა დასასრულამდე. გაგიშალეთ ოშო ძენ ტარო სამ ვარიანტად და ვისაუბრეთ თქვენი სიტუაციებთან, თქვენი მიდგომები ეხლანდელ და მომავალში. ამ სიტუაციებში როგორ უნდა მოიქცეთ, თქვენი მიდგომა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა აწყოში და მომავალში. მოწონების შემთხვევაში დალაიქეთ ვიდეო, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან ტაროსგან მიღებული ინფორმაციის საფასურად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სხვა საშუალება თქვენ აი ასეთნაირად საჯარო გაშლის დროს თქვენ არ გაქვთ სხვანაირად მადლიერების გამოხატვის საშუალება. მინდა გითხრათ მადლობა, რომ მომისმინეთ
მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.